ქვენ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. მოქალაქეების მასობრივი დაკითხვა დღეს მთელი დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა სამმართველოებში იმპირებს იბარებენ, ვინც ფონდ, ქომაგს, დახმარებისთვის მიმართა. დაყადაღებულია 25 ადამიანის ანგარიში, მათ შორის პირადი ანგარიშები და პენსიები. დაკითხვებზე მოქალაქეებს უცხადებენ, რომ მიმდინარეობს ფულის გათეთრება და მათ დახმარებებს უცხოური ტერორისტული ორგანიზაციები ურიცხავენ. ფონდი ქომაგი არასამთავრობო სექტორს, პოლიტიკურ პარტიებსა და დიპლომატიურ კორპუს რეაგირებისკენ მოუწოდებს. დღეს დილიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს სამმართველოებში ის ადამიანები დაიბარეს, ვინც ფონდ ქომაგს დახმარებისთვის მიმართა. ზოგმა თანხა უკვე მიიღო, ნაწილს კი ჯერ არ ჩარიცხვია. ქომაგთან დაკავშირებულ პირებს მიღებული დახმარებების გარდა პირადი დანაზოგი და პენსიებით დაუყადაღეს. დაუყადაღეს პენსიები მოხუცებულ ხალხს, ანგარიშზე, რომელზეც პენსიები ჰქონდათ, რომელზეც თანხა საერთოდ არ არის ჩარიცხული. ტერორისტული ორგანიზაციები აწარმოებდნენ ამ თანხების ჩარიცხვასო, ასევე უბნებიან, რომ თქვენზე სისხლის სამართლის საქმე შეიძლება აღიძრა 3-დან 6 წლამდეო. კაპიკს ვადებდა და მაგ ჩემთვის შემნახველი წიგნაკი გახსნა და ის ფულით დაკატაღებულია. ვეღარ გავიგე რა ხდება. კაი, ეს წაიღე, მაგრამ ჩემსაც რა წერჩი? რამდენიმე საათიან დაკითხვებზე გამომძიებლები მოქალაქეებს ეუბნებოდნენ, რომ მათი დახმარებები ფულის გათეთრების სქემა და ამომრჩევლის მოსყიდვა და რომ ეს თანხა საზღვარგარეთ არსებული ტერორისტული ორგანიზაციებიდან მოდის. დაკითხაზე რა ვის მიმართ, ეს არის ფულის გათეთრება? შენ ამ პიროვნებასთან კავშირში ხარ თუ არა? საიდან არის ეს? ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით და რაღაცა ეს გადმორიცხვევი უკავშირდება პოლიტიკურ მოსყიდვებს, ფიქრობთ? ცალსახად უპასუხე, რომ არანაირად როგორც სანო საქმე ეხებოდა თანხების გადარიცხვებს საბანკო წესით, ამ თანხის წარმომავლობასთან დაკავშირებით კითხვები დასმული და ნუ სხვა ასევე ინფორმაცია, რაც მოწმის პირადად შეეხებოდა. გენერალური პროკურატურის მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ამორჩევლის მოსყიდვის ამ სქემაში საზღვარგარეთ მყოფი ვანო ჩხარტიშვილი და მისი ოფშორული კომპანიები მონაწილეობენ. ჩვენ არანაირი კავშირი ჩხარტიშვილთან არ მაქვს მე პირადად, არც ფონდს. ჩვენ რა თქმა უნდა კოორდინაციაში ვიყავით ემიგრაციაში მყოფ ადამიანებთან, ჩვენს თანამემამულეებთან, რომლებსაც რა თქმა უნდა იყავთ თავიანთი სამეგობრო და ვთხოვეთ ამ ხალხისთვის დახმარების გაწევა. დღის ბოლოს განცხადება გაავრცელა ვანო ჩხარტიშვილმა. კომედი იმ ადამიანებს უდგას გვერდით, ვისაც ხელისუფლება პოლიტიკური ნიშნით ავიწროებს. მიმაჩნია, რომ ასეთი ადამიანების მხარდაჭერა კეთილშობილური საქმეა და ამას მომავალში აუცილებლად გავაკეთებ. თუმცა ღია და დაფარვის გარეშე.